მდინარე თან ხმება განსხოვებული აზრების ქონას ბნელი მოხალატე რუსე თუ მე რუსეთის მონა მაგრამ თუ კი ვინმეს თქვენი აზრიც არ მოეწონა ბნელი მოხალატე რუსე თუ მე რუსეთის მონა მდინარე თან ხმება განსხოვებული აზრების ქონას ბნელი მოხალატე რუსე თუ მე რუსეთის მონა მაგრამ თუ კი ვინმეს თქვენი აზრიც არ მოეწონა ბნელი მოხალატე რუსე თუ მე რუსეთის მონა პირველი სტუმარი ზაზა ამბავი აქვს საინტერესო ძალიან ექსტაზი დალია დამიხვდა რო ლიბერალია რა მოხდა მოყვები ამბავ შორიდან ნუ როცა ჩამოვედი შორიდან სკოლა რომ მორჩა და მომინდა კი არა სტუდენტობის დრო რომ მოვიდა თბილისი ყოფილა ჩემი მე დაჩემი კლასელი ვრჩებით ორივე სასე გირჩევნია ჩემი კლასელი უკვე გირჩელია ხოდა რა სომბობდი აგიხსნა აი რო გამიხსნა ტვინი მეტი თავის უფლება ჩამესმა მთავარი თემა დღეს არის ნამდვილი ლიბერალი ვინ არის მათი მიმდევარი ვინ არის ეხლა კი თქვენ წინ არის მწერალი ზაზა დაბრუნდა ეხლა ბოლოს იხილა ბარსა პარიზი მოკლედ ბატონო ზაზა თუ აგიხსნი რატომ ლიბერალს Oh my god, ჟურნალისტებს რომ არ ყავთ ისეთ კითხვებს რომ საერთოდ IQ გაქვს ევროპულ მედიას გაცნობი ხარ ან ქვეყანას საერთოდ გაცდენი ხარ რუსეთში ნამყოფი ხარ ჰა არ ყოფილ ხარ არ გართობილ ხარ არა თუ ჟურნალისტი ხარ საზღვართან წადი და ოკუპაცია გააპროტესტე არა საოკუპაციო წინდები გაცია თქვი ერთი ტესტავ ნუ ყველა თემაშია ერორი შოუშია ერორი თქვენ ორი მე მგონი არც ისიც რა არის ერორი ვინერეთან ხმება განსხოვებული აზრების ქონა ნელი მოხალატე რუსე თუ მე რუსე ის მონა მაგრამ თუ კი ვინმეს თქვენი აზრიც არ მოეწონა ბნელი მოხალატე რუსე თუ მე რუსეთის მონა ეს სამთავრობო ორგანიზაციის ლიდერი ბატონი ზაზა და განგვიმარტავს რა არის ლიბერი ბატონო ზაზა ჩვენ ღმად გვწამს სოროსი ჩვენი არსობისა ბოდიში თქვენ ღმად გაქვთ ურთიერთობები მოისმა ჩვენ ღმად გვწამს პატივი უცეთ ყველას აზრს ჯორჯაი გრანტი მიუცეთ რომ ამერიკელები ვართ რომ ევროპელები ვართ და რა თუნდა ამას კამათი და ამერიკელები რატო აი ამას თუ შეკითხვა ქვია აი მონური ფსიქოლოგია აი მე მგონი გვატერორებთ თქვენ ხო არ გაერორებთ ძირს ოკუპაცია გადადგეს ამარხის სვე დირექცია შვიდზე ხოლმეა ქვია ქცია იმპლემენტაცია რა ნარატივია რა არის დისკრიმინაცია რა პლურალიზმია სექსისტი იმპლემენტაცია ეს დამწყები ლიბერალია ზაზა ვითხარი შენი საყვარელი ლიბერალი თქვი ვინ არის ჩემი საყვარელი ლიბერალია პატარაია ბაია კიდე ბევრია კაია ბევრი მახსენდება სხვაც უამრავია მეგობარია კიდე ერთი ჩემი ისეთი აი ვერ წარმოგიდგენია თან იცი რა კაი გეია იცი რა გულის გეია არ ვიცი ეს მე მგონი ბნელია ისეთი სიფათი მიიღო რომ უეჭველია ბნელია ძირს დისკრიმინაცია გადადგეს არხის დირექცია შვიდზე ყალუი აქვი აქცია იმპლემენტაცია რა ნარატივია რა არის დისკრიმინაცია რა პლურალიზმია ტროლების ფაბრიკა ჯონ მაკეინ ჩვენ ვცეკვავთ დისიმილაცია ვალიდურობის განმაგ ვინერეთან ხმება განსხოვებული აზრების ქონა ბნელი მოხალატე რუსე თუ მე რუსეთის მონა მაგრამ თუ კი ვინმეს თქვენი აზრიც არ მოეწონა ბნელი მოხალატე რუსე თუ მე რუსეთის მონა